თბილისსა და რუსთავში თაღლითური დაჯგუფების სამი წევრი დავაკავეთ, რომლებიც ხანდაზმულ პენსიონერებს გაეროს წარმომადგენლების სახელით ეცნობოდნენ და რამდენიმე თვიანი საპენსიო სესხის აღების სანაცვლოდ ფინანსურ დახმარებას და პირველადი მოხმარების პროდუქტებით უზრუნველყოფას პირდებოდნენ. დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებს პენსიონერები სესხის აღების მიზნით ლიბერტი ბანკში მიყავდათ და დოკუმენტაციაზე ხელს აწერინებდნენ. თანხებს, რომლებიც პენსიონერებს კრედიტის სახით უმტკისნებოდათ, ბრალდებულები მარცხსაწინააღმდეგოდ ითვისებდნენ. გამოძიება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ჩადენილი თაღლითობის ფაქტზე მიმდინარეობს.